მნიშვნელოვანი სიახლეები არის რეგიონშიც. რეგიონში, მათ შორის აზერბაიჯანში, სადაც რამდენიმე თვის წინ დააკავეს რუბენ ვარდანიანი, რომელიც არის იყო ყოველ შემთხვევაში სომხეთის ყველაზე მდიდარი ადამიანი დიდი ხნის განმავლობაში, მათ შორის იყო ყარაბაღის პრემიერ-მინისტრის და სწორედ ყარაბაღიდან წამოსვლის დროს, მას შემდეგ რაც სომხეთმა კაპიტულაცია გამოაცხადა, დააკავა ის აზერბაიჯანის ხელისუფლება და მას შემდეგ არის პატიმრობაში და როგორც დღეს გახდა ცნობილი, მინიმუმ 5 წლით კიდევ იქნება ეს პიროვნება ციხეში, სწორედ იმ ბრალდებების გამო, რასაც მას აზერბაიჯანის ხელისუფლება უყენებს. როგორც ვთქვი, ის სომხეთის ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი იყო წლების განმავლობაში და მისი ქონება შეადგენს დაახლოებით 1 მილიარდ დოლარს. ჩვენ რეგიონიდან დროა მსოფლიო მასშტაბზე გადავინაცვლოთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე ისმის ავსტრალიის მხრიდან. არის ერთ-ერთი ძალიან მსხვილი ავსტრალიური ბანკი, Macquarie ბანკი, რომელმაც მიიღო საკმაოდ უცნაური გადაწყვეტილება, რაც უკავშირდება ნაღდი ფულის, ეგრეთ წოდებული ქეშის გამოყენების სრულად შეწყვეტას. ანუ Macquarie-ის ვერცეთ სისტემაში ნახფულს უბრალოდ ვეღარსად გამოიყენებთ, ვერც სალაროებში, ვერც ბანკის ფილიალებში და ვერც რა თქმა უნდა ბანკის შიდა ტრანზაქციებში, რადგანაც ეს ბანკი ახლა უკვე სრულად გადადის ციფრულ ანგარიშსწორებაზე და მას რა თქმა უნდა აქვს თავისი მიზეზებიც. როგორც ამბობენ Macquarie-ში, ციფრული ანგარიშსწორება პირველ რიგში აღრიცხვიანობას ამჯობესებს, რადგანაც აბსოლუტურად ყველა ტრანზაქცია არის გამჭვირვალე და თანაც ტრანზაქციების დუბლირება, გამეორება და შემთხვევით გადათვლის პროცესში რაიმე სახის მექანიკური შეცდომის გაპარვა არის უბრალოდ გამორიცხული. გარდა ამისა, ეს ყველაფერი აუმჯობესებს დაკრედიტების მიმართულებითაც გამჭვირვალობას, რადგან ზუსტად იცი შენი მოხარებელი რას ხარჯავს, როგორ, სად, რანაირად და შემდეგ უკვე მისი რისკ პროფილის აგებაც გაცილებით უფრო მარტივი გამოდის და ამას ისიც დამატებული, რომ ზოგადად ქეშის მომსახურება არის ხარჯიანი საქმე. ქეში ჭირდება, რა თქმა უნდა, დაცვა, ჭირდება სპეციალური მანქანა, ჭირდება გადატანის სპეციალური პროცედურა, თანაც იგი ცვეთადია ერთგვარად და მოკლედ მთელი ეს პრობლემები, რაც ლოგისტიკური იქნება, ეს თუ მაგალითად მომსახურების მიმართულებით ჭირდება მოლარეები, გადამთვლელები და მთელი ამბები, ეს ყველაფერი უბრალოდ გაქრება ერთ დღეს საბანკო სისტემიდან და Macquarie-ში მოელიან, რომ თუ კი ისინი ერთ-ერთი პირველები იქნებიან, ვინც ამ მიმართულებით ამ თამამნამბის გადადგამენ, სავარაუდოდ ყველაზე დიდ სარგებელსაც მიიღებენ, რადგანაც ხშირად ტექნოლოგიების სფეროში, როდესაც ხარ პირველი, სწორედ მაშინ იღებ ყველაზე დიდ უპირატესობას. იმ დროს, როცა ავსტრალიაში ბანკები გადადიან ციფრულ სისტემებზე და აუმჯობესებენ პროცესებს, რუსეთში დარჩა ერთი დასავლური ბანკი, Raiffeisen ბანკი, რომელიც არის ავსტრიული, ის არ გასულა რუსეთის მიერ უკრაინის შოვნის დაწყების შემდეგ და თან არ გავიდა კი არა ლამის ბანკის შემოსავლის ნახევარი უკვე მოდის რუსეთის ფედერაციაზე, ანუ ფაქტობრივად ერთადერთი, რადგან სხვა ბანკები გავიდნენ, სწორედ ის ნიშა დაიკავა Raiffeisen ბანკმა, რის გამოც განიხილება მისი პოტენციური სანქცირება ამერიკის შეერთებული შტატებისა თუ ევროკავშირის მხრიდან. მაგრამ სიახლე, რომელიც ახლა გვინდა რომ ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ, უკავშირდება გარიგებას, რომელიც ჩაიშალა. გარიგება უნდა ყოფილიყო Raiffeisen ბანკსა და ოლეგ დერიპასკას შორის. ეს არის რუსეთის ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, ოლიგარქი, რომელსაც ჰქონდა გასაყიდად 1,600,000,000 დოლარად შეფასებული კონკრეტული აქტივების ნაკრები და ამ აქტივების შეძენა სურდა Raiffeisen ბანკს, რათა ასე მოკლედ მიიღო წვდომა ამ აქტივებზე. ეს აქტივები არის სანქცირებული, ცხადია და შესაბამისად სხვა შემთხვევაში ბანკი ვერანაირად ვერ მიიღებდა წვდომას, მაგრამ გამოსყიდვა უნდა და მაგრამ დადგა საფრთხე იმისა, რომ შეიძლება დასანქცირდეს ეს კომპანია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ და შესაბამისად მოკლედ განდასტურდა ეს გადაწყვეტილება და აღარ სურს, უბრალოდ შეიძლება სურდეს, მაგრამ ვეღარ იყიდის ეს კომპანია ამ აქტივებს. თავად რუსეთში ავსტრიული ბანკი Raiffeisen ფუნქციონირებს ჯერ კიდევ 1996 წლიდან და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანად არა, მაგრამ ერთ-ერთ ყველაზე მყარ და სტაბილურ ბანკად ითვლებოდა რუსეთში წლების განმავლობაში. დასავლურ ბანკად, ხადია, რუსული ბანკებიც არაერთია, მაგრამ დასავლურ ბანკად და უკრაინის ომის დაწყების შემდეგ, როგორც ვთქვი, საკუთარი პოზიციები მხოლოდ გაიმყარა. კიდევ ერთი სიახლე გვაქვს სანქციების მიმართულებით, რაც უკავშირდება ევროკავშირს, რომელიც გეგმავს ჩინეთის წინააღმდეგ საკმაოდ მძიმე სანქციის ამოქმედებას. ეს იქნება პოტენციურად გაასპროცენტებული ტარიფი ჩინური ელექტრომობილების წინააღმდეგ, ან თეორიულად საერთოდ და სრულად აკრძალვა ჩინური ელექტრომობილების იმპორტისა, ისე როგორც ამას ამერიკაში განიხილავენ. ამ საქმეს ეხმიანება Mercedes-Benz-ის გენერალური დირექტორი ოლაფ კალენიუსი, რომელიც აცხადებს, რომ გთხოვთ, მოგადადგამთ ამ ნაბიჯსო. შესაძლოა ეს უცნაურად მოგვეჩვენოს, რატომ ამბობს ყველაზე დიდი გერმანული ავტომწარმოებელი კომპანიის დირექტორი მსგავს რაღაცას, მაგრამ აქ ხედავს ალბათ ყველა სიმართლის მართლას და ეს უკავშირდება შემდეგ მოცემულობას.
გერმანული ავტომწარმოებლებისთვის იქნება ეს Mercedes-ი, BMW, Porsche თუ სხვა ნებისმიერისთვის, ჩინეთი არის ყველაზე დიდი ბაზარი. თუ კი რა თქმა უნდა ევროკავშირი ამ სანქციებს დააწესებს ჩინური ელექტრომობილების წინააღმდეგ, რა თქმა უნდა პეკინში არავის არ ზინავს და იქნება აუცილებლად საპასუხო ზომები, ალბათ საპასუხო ტარიფები, ეს კი საბოლოო ჯამში იმას გამოიწვევს, რომ გერმანელები, ფრანგები თუ იტალიელები თავიანთ ავტომობილებს ვეღარ გაყიდიან ჩინეთში, ანუ ევროკავშირი და განსაკუთრებით გერმანიაზე, ნუ Mercedes-Benz-ი ვიცით რომ არ არის მხოლოდ ერთი კომპანია, ეს არის გერმანიის ეკონომიკის ერთგვარი ფლაგმანური წარმომადგენელი, რომელსაც რა თქმა უნდა ბუნდესტაგში კარგად უსმენენ. შესაბამისად, როდესაც Mercedes-ი ამას ამბობს, რა თქმა უნდა იქვე მას შეუერთებიან სხვა თანამოძმენიც, Volkswagen Group-ი იქნება, Audi იქნება, Porsche, BMW თუ სხვა ნებისმიერი და ალბათ საბოლოო ჯამში ეს სანქციების ნაწილი გადაიხედება და ისეთი მკაცრის ვერ აღმოჩნდება, როგორც შესაძლოა თავდაპირველად ზოგიერთ ევროკავშირის წარმომადგენელს მიაჩნდა. სანქციების გახსენებაზე არის კიდევ ერთი სიახლე თურქეთის შიგნით, ეს სანქცია არეგულირდება ამ შემთხვევაში საერთაშორისო სანქციები, რომელსაც ყური შეეჩვია უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, მაგრამ არის ჯარიმა, რომელიც თურქეთის კონკურენციის სააგენტომ გამოუწერა Meta-ს. Meta არის Facebook-ის, Instagram-ის, Threads-ის და სხვა მსგავსი ნებისმიერი სოციალური ქსელის. ფაქტობრივად ხო, ფაქტობრივად ყველა დიდი სოციალური ქსელის მფლობელი კომპანია, რომელსაც დაიკისრა 27 მილიონი დოლარის ფინანსური ჯარიმა კონკურენციის აგენტოს მხრიდან. რასაც ამბობს თურქული მარეგულირებელი არის ის, რომ მოკლედ სხვადასხვა ინფორმაციას ხომ ფლობს Meta, როგორც Instagram-დან, ასევე Facebook-დან, ასევე Threads-დან, WhatsApp-დან და ამ შემდეგ, მაგრამ როგორც ამბობენ, ეს არ შეიძლება თურქეთში ცალკე ნებართვის გარეშე მთელი ამ ინფორმაციის ერთობლივად გამოყენება. ანუ შეიძლება Instagram-ის ინფორმაცია აიღო და გამოიყენო, მაგრამ Instagram-ის ინფორმაცია და Facebook-ის ინფორმაცია ერთმანეთს დაადარო და ერთი კონკრეტული რაღაც პროფილი გამოიყენო და ამ პროფილის საფუძველზე რეკლამები გაყიდო, ასეთი რამ კონკრეტული ნებართვის საფუძველზე არ შეიძლება. ნებართვის გარეშე თურქეთში არ შეიძლება. ანუ მარტივად თქვა, თურქეთს სურს რომ ისე არ ვის ეს კომპანიას ფულის კეთების საშუალება, რომ თვითონაც გარკვეული სარგებლები ამით არ მიიღოს. შესაბამისად, დაიკისრა ესეთი ჯარიმა, რომელსაც რომლის გადახდა სავარაუდოდ მოუწევს Meta-ს, მაგრამ ნუ 27 მილიონი დიდად არც არაფერს ცვლის ამ ხოლო კომპანიისთვის. ნამდვილად Meta-სთვის ეს არის ერთი ჩაულებრივი მორიგი ჯარიმა, რომელსაც ლამის ყოველკვირა ეხტიან და პრინციპში მონოპოლის ტვირთი, სწორედ ეს არის, ხიათ ჯარიმებს გიწესებენ და ყოველ დღე სასამართლოში დარბიხარ, თუმცა Meta-ში ეს კარგად აქვს გათვალისწინებული. კიდევ ერთი სიახლე გვაქვს, ოღონდ ამჯერად შედარებით პოზიტიური, ის უკავშირდება Pfizer-სა და AstraZeneca-ს, რომლებიც გეგმავენ, რომ საფრანგეთში განახორციელონ ინვესტიცია, მათი ინვესტიციის კუმულაციური მოცულობა იქნება 926 მილიონი დოლარი და ისინი აშენებენ როგორც ახალ ლაბორატორიას, ასევე საწარმოს, რაც რა თქმა უნდა არის ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისაკენ გადადგმული მორიგი ნაბიჯი და თავად ამას განაპირობებს ემანუელ მაკრონის მიერ განხორციელებული საკმაოდ პროაქტიული პოლიტიკა, რომ მოეზიდა საფრანგეთში ეს ინვესტიციები და ამ მთელ წამოწყებას მან უწოდა აირჩიეს საფრანგეთი, აი ესე იბრძვიან უცხოეთში ინვესტიციების მოსაზიდად და ცდილობენ, რომ ერთმანეთს წაართვან ინვესტორები და ამ მიმართულებით საფრანგეთი გამონაკლისი ნამდვილად არ არის.